24 შეკითხვებს ამჯერად გოგი თოფაძე უპასუხობს. ბატონო გოგი, მოგისალმებით. დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ რო და ხართ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. ბატონო გოგი, როგორ აფასებთ საინტერესო წინასაარჩევნო პერიოდს და შეგძელით თუ არა პირადად თქვენ სრულფასოვანი წინასაარჩევნო კამპანიის წარმოება? დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ოპტიმიზმით ვართ მძღობილი. ჩვენი პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ რაც მოველით პარლამენტში, იმის მერე აბსოლუტურად ყოველთვის გადავლახეთ, ზღუდე იმ რთულ პერიოდში, როცა 7%-იანი იყო და მერე კიდე რაც ხდებოდა კარგად მოგეხსენებათ. 2008 წელს პრაქტიკულად ომის შემდეგ არც მიგვიღია მონაწილეობა არჩევნებში, დანარჩენი ყველაფერი კარგად. ამჯერად თუ მოახერხეთ, მიგეტანათ ამ მრჩევლამდე ყველა ეს დეტალი, რის თქმაც და რის გაცნობაც გსურდათ. მოგახსენებთ, ჩვენ თუდა დავაგვიანეთ, მართალია იყო რაღაც გარკვეული პირობები ამის გამო, მოვიარეთ მთელი საქართველო სხვადასხვა რაიონები, არ ამგონია რომ სადმე ან ზედმეტი უთხარით ამ მრჩევლს რაღაც დაპირებები, რომ აგწევთ ჩვენ კოლეგებს ძალიან ხშირად. რა თქმა უნდა, ჩვენ თავს ვიკავებთ ყველაზე, ესე იგი, ნაკლებს ვფირდებით, მაგრამ რასაც ვფირდებით, იმას ნამდვილად გავაკეთებთ, რომ ვიქნებით პარლამენტში. აი ამ 4 წლის მანძილზე ჩვენ რო ვიყავით, ალბათ არავის ამდენი კანონპროექტი არ შემოუტანია და არ გაუტანია, როგორც ჩვენმა ფრაქციამ და ჩვენმა კომიტეტმა, რომელსაც ზურაბ ყემალაძე მართავდა. მე მგონი, რომ ჩვენთან სასაყიდურო საზოგადოებას არაფერი არ აქვს. ბატონო გოგი, ზუსტი შედეგის პროგნოზირება ბუნებრივია საკმაოდ რთულია, ფაქტობრივად შეუძლებელია, თუმცა მაინც საინტერესო პირადად თქვენი პროგნოზი, როგორ ძალთა ბალანსი ელოდებით მეცხრემოწვევის პარლამენტში, იქნება თუ არა ეს მრავალპარტიული, თქვენ როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ ხო, ასე იგი, პირდაპირ ვიტყვი, რომ ალბათ დიდი უპირატესობით გაიმარჯვებს ქართული ოცნება, ამის ყველა წინაპირობა. ალბათ კი არა, დიდი ალბათობაა, რომ საუბედუროდ ნაციონალურ მოძრაობას მოხდება პარლამენტში და მე 4-5 პარტიას სერიოზული კონკურენცია მოუწევს, რომ გადავლახოთ ის ზღუდე და მოხვდეთ პარლამენტში. რაც მეტი დაგიჭერთ მხარს, როგორ ფიქრობთ ამ მრჩევლის? ნემი საქმეა, მაგრამ გაცილებით მეტი ალბათ ვიდრე ზოგიერთ ჩვენ კონკურენტს, მაგრამ თავარია, რომ პარლამენტი იყოს ცოტა მრავალფეროვანი. არ შეიძლება ერთი და ორი პარტიის. გაქვთ ამის მოლოდინი იქნება მრავალფეროვანი? ვფიქრობ, რომ 5-6 პარტია უნდა იყოს პარლამენტში და ამის წინაპირობა ჩანს აშკარად. ახლა ვინ იქნება ძნელი სათქმელი, ეს ორი პარტია, ბუნებრივია, რომ ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას მოიაზრებთ ამ ორ პარტიას. მაგრამ იმ პირობით, რომ ალბათ პირობით კი რეალობაა ეს, რომ თავისუფალი დემოკრატები, ბატონი ვიქტორ დოლიძე გვერდებოდა რამდენიმე წუთის წინ პირდაპირ, ძალიან კარგად აქტიურობენ, ხვდებით მაგათ ხალხსაც, ჩვენ მიტინგებზე ძალიან ბევრი მოდის ხოლმე, კენის იყვნენ, კარგად მიდიან, ბოლო ხანებში ძალიან საინტერესო იდეები შემოგთავაზეს, მეტმაგნას მოვიდეს პარტიაც და ჩვენ მიგვაჩნია, რომ 5-6 პარტია უნდა იყოს, მერე ვინც შათვლის საჭიროთ კოალიციას შექმნის და იმედი მაქვს, რომ ჩვენ მოხვდები და ქართულ ოცნებასთან კოალიციაში ვიქნებით ისევ. ანუ კოალიციურ რეჟიმში თანამშრომლობისთვის მზად ხართ? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი ხედვა დღევანდელი პრობლემების ძალიან ემთხვევა ბევრ ამაში და მიმაჩნია, რომ ეს მნიშვნელოვანი იქნება. და შეემთხვევა, ბატონო გოგი, შეგწერეთ? ბატონო? და შეემთხვევა, რა საკითხებთან მიმართებაში? განსაკუთრებით სტოლი პოლიტიკა ეკონომიკური გადალიერების საკითხში. ძალიან ბევრი გაკეთდა ამ 4 წელიწადში, უნდა გითხრათ. სამწუხაროდ ყველა ტელეარხი ამას ობიექტურად არ აშუქებს, მაგრამ მე რაც ვიცი და რასაც მომსწრე ვარ და სადაც მონაწილე ვიყავი, ძალიან ბევრი რამ გაკეთდა სოფლის მეურნეობის დარგში, ძალიან ბევრი საწარმო გაიხსნა, მცირე და საშუალო სასამართლო შეღავათიანი სესხები, ძალიან ბევრი რაღაცა უწყობდა ამას ხელს, მაგრამ რაც მთავარია, ძალიან ბევრი რამე გაკეთდა, რასაც ჯერ ხალხმა ვერ დაინახა და ვერ შეაფასა. სოფლებში გზაც მიყვანილია,
დენის მიყვანილია ძალიან ბევრი სოფელს და არის მიმართულები საკმაოდ ხშირად საყვედურობენ ხელისუფლების წარმომადგენლებს ბატონო გოგი სულ რამდენიმე საათი რჩება არჩევნებამდე მაინტერესებს როგორ საარჩევნო დღეს ელოდებით პირადად თქვენ ელოდებით მშვიდ გარემოს მშვიდ საარჩევნო დღეს პოლიტიკოსთა ნაწილი ამბობს რომ შესაძლოა პროვოკაციები იყოს ნაწილი დესტაბილიზაციაზე საუბრობს შესაძლო დესტაბილიზაციაზე საუბრობს ის რაც მოვისმინეთ როგორ იქნება 8 ოქტომბერს და წავიკითხეთ პრესაშიც განკარგულებები მოსული ოდესიდან, უცხოეთიდან, თურქეთიდან, ეს ყველაფერი პროვოკაცია. მე დავარწმუნო საქართველოს მოსახლეობრე, არასოდეს არ მოხდება. სააკაშვილის დაბრუნების ეშინია ძალიან ბევრს და ნუ გეშინიათ, ეს აბსურდია. რაც შეეხება აი ამ აქტებს თქვენ წერან გისმენთ თქვენ, ნუ ახლა ვერავის ვერ დააბრალებს კაცი, მაგრამ ვერაფერს ვერ შეძლებენ. საკმაოდ კარგი განცხადება გააკეთა შინაგან საქმეთა მინისტრმა. ნუ რა ვინ უცდილებს რომ შეიტანოს რაღაც ნებოში შემ რაღაცა აქტები ჩაიდინოს, რომელიც ჩვენი ქვეყნის იმიჯს შეარცხვენს, ეს არ მოხდება. დამეწუნეთ, ეს არის მუქარა. Ну, აგონიაში მყოფი პოლიტიკური ძალა, რომელსაც კიდე ოცნება აქვს რომ მოვიდეს საქართველოს მართვაში და არ მოხდება ეგ არასოდეს. მიმაჩნია რომ ეს იყო დაშინება საზოგადოების და არავითარი ეფექტი. ხო დაშინება თუ ეს იყო დაშინების მცდელობა? თუ ასე საუბრობთ, ეს იყო დაშინება თუ დაშინების მცდელობა? მცდელობა რა თქმა უნდა. ჩვენთვის განკუთვნილი დრო ფაქტობრივად ამოიწურა, მე შემიძლია ერთი წუთი მოგცეთ იმისთვის, რომ მიმართოთ ამ მრჩეველს არჩევნებამდე რამდენიმე საათით ადრე. კი ბატონო. დარწმუნებული ვარ, რომ ამ მრჩეველმა კარგად იცის, რომ ჩვენ ყალფ დაპირებებს არ ვიძლევით. ჩვენ ვართ პრაგმატიკოსები, ჩვენ გვაქვს რაც მოველით პოლიტიკაში, იმის შემდეგ ჩვენი აქცენტი არის ეკონომიკის გაძლიერება. ნაკლებად ვიფიქროთ, ვინ რომელი მრჩეველი რას გვიჩევს, ჩვენ ყავს საკმარით ბევრი სპეციალისტი, ექსპერტი და ამიტომ ვიფიქროთ იმაზე, რაც წარადგება ჩემს ქვეყანას, ჩვენ საქართველოს, იმ გაჭირვებულ ქვეყანას, რომელიც არ უნდა იყოს ამ დღეში უამრავი საშუალება, დიდარი ქვეყანა ვართ ყველაფრით. ნუ გვიმტკიცებენ ჩვენ რომ ჩვენ ვართ ჩამორჩენილი ქვეყანა და ვერ შეძლებთ წარმოების აღორძინებას, ინდუსტრიალიზაციას ქვეყნის და ჩვენ თუ დავადგებით იმ გზას, რომელიც ჩვენ დავსახეთ 20 წლის წინ, ნამდვილად საქართველო იქნება ერთ-ერთი წარჩინებული და წამყვან ქვეყნების რიგში ჩამდგარი 4, შეიძლება 5, 6 წლის შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. 2030 შეკითხვებს გოგი თოფაძებას უხობ და რეკლამა რეკლამის შემდეგ გიორგი ვაშაძე და დიმიტრი ლორთქიფანიძე 2030-ში დაგველოდეთ.